ვაქცინაციის წამახალი საბერ კამპანია სავიცრად ერთმანეთისთვის ინფლუენსერები და საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები შეუერთდნენ. საინიციატივო ჯგუფის წევრებმა პირველი სამუშაო შეხვედრა გამართეს, სადაც იდეები გაცვალეს და კამპანიის სამოქმედო გეგმა შეიმუშავეს. ჯგუფის მთავარი მიზანი ვაქცინაციის გააქტიურება და მოსახლეობის ინფორმირება. ჩვენმა კომპანიამ იქნა სოციალური პასუხისგებლობა იმ მიმართულებით, რომ პანდემიის დასრულებაში შეუძლია თავისი წვლილი შეიტანოს. ჩვენი მიზანია მაქსიმალურად მივაწოდოთ ხალხს სწორი, ზუსტი ინფორმაცია. ჩვენი მზრუნველობა ეს არის ზუსტად ამ ხალხის მიმართ და ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით დიალოგი გავმართოთ იმ ადამიანებთან, ვისაც ინფორმაცია აკლია. იმისთვის, რომ პანდემია დავასრულოთ მალე, რა თქმა უნდა, პირველ რიგში საჭირო არის მოსახლეობის ვაქცინაცია და ვაქცინაციის პროცესისთვის ხელი შეწყობა. ამისთვის აუცილებელი არის ინფორმირება სწორი. რა თქმა უნდა, აუცილებელი არის ისევ ყველა ადამიანთან, რომელმაც არ იცი სარგებლობა რა არის ამისი, მივიტანოთ ინფორმაცია მაქსიმალურად დროულად, დავიცვათ ჩვენი ოჯახის წევრები, გაუფრთხილდეთ არამარტო საკუთარ, არამედ ერთმანეთის ჯანმრთელობას. თბილისში უკრაინიდან ჩამოსული 6 მგზავრი უკან გააბრუნეს. ერთ-ერთი პაშა კაშჩუკია, რომელიც ოფიციალური წყარო